შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საქართველოს კავკასიური ტურნეს ფარგლებში ეწვევა. ჰილარი კლინტონი 5 ივნის სამხრეთიდან ჩამოვა. სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ადამიანის უფლებების კუთხით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს ემთხვევა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა. ვის შეხვდება კლინტონი ვიზიტამდე ერთი კვირით ადრე, ზუსტი პროგრამა ჯერ გაწერილი არ არის. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან სალაპარაკო ოპოზიციასაც ბევრი აქვს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტის საბოლოო პროგრამა ამ დრომდე არ დასუსტებულა, თუმცა ცნობილია, რომ ჰილარი კლინტონი 5 ივნის ბათუმში ერევნიდან ჩაფრინდება. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ კლინტონის გრაფიკი საკმაოდ დატვირთული იქნება. ბატონ კლინტონი 5 ივნის ეწვევა ქალაქ ბათუმს, სადაც გამართება ქარტიის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ოფიციალური შემაჯამებელი შეხვედრა. ვიზიტის ფარგლებში სახელმწიფო მდივანი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდება. უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი აცხადებს, რომ მოლაპარაკებების ძირითადი ასპექტები ევროპულ და ატლანტიკურ ინტეგრაციას შეეხება. ეს შეხვედრა ეძღვნება საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის შესრულებას, ერთ-ერთი ოფიციალური და მაღალი დონის ფორმატის სწორედ ესეთ შეხვედრებს ითვალისწინებს. გავრცელებული ინფორმაციით, ამერიკის სახელმწიფო მდივანი შესაძლოა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერსაც შეხვდეს. ჰილარი კლინტონთან შეხვედრის სურვილი ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე გამოთქვა. ჩვენ გვექნება მცდელობა, თუ მოხერხდება. მე ვიცი, რომ ძალიან მოკლე დროით ჩამოდის და ზუსტად არ ვიცი, რა გეგმებია. და მოხერხდება თუ არა, ესეც არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ჩვენ მცდელობა გვექნება, რომ მოახერხოთ შეხვედრა ქალბატონ კლინტონთან. სახელმწიფო მდივანი საქართველოში 2010 წლის ივლისშიც იმყოფებოდა. მაშინ ჰილარი კლინტონი როგორც ხელისუფლებას, ისე საპარლამენტო უმცირესობასა და არასამთავრობო სექტორსაც შეხვდა. უმცირესობის წევრებმა ჯერ არიციან შედგება თუ არა კიდევ ერთი შეხვედრა სახელმწიფო მდივანთან. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია, ემთხვევა პრაქტიკულად წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებას. მნიშვნელოვანი იქნება ზუსტად ის საკითხები, რომელიც უკავშირდება საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას. ეს ყველა ეს საკითხი ალბათ ჩვენი მხრიდან იქნება, რა თქმა უნდა, დაყენებული და განხილულიც იქნება, თუ კი მოგვეცემ იმის საშუალება პროტოკოლით, რომ შეხვდეთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს. ჰილარი კლინტონი საქართველოდან 6 ივნის აზერბაიჯანში გაემგზავრება, ბაქოდან კი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დაგეგმილ მინისტერიალს დაესწრება.